მოხედე, მას ჯამსაშინა მოიყვანეს იესო კაიაფასის ტაძრად და იყო განთიად. და იგინი არა შევიდნენ ტაძრად, რათა არა შეიგინენ, არამედ რათა არ ჩამონ პასექი. გამოვიდა პილატე მათ და გარეთ არქვა მათ, რასა შესმენასა მოიღეთ. კაცისა მიზედა მიუგეს და რქვეს მას, უკვე თუმცა არა ბოროტის მოქმედი იყო, არამცა მიგეცი შენ ეგე. ხო ამათ პილატე მოიყვანეთ ეგე თქვენ და ჯუგისა თქვენისა განიკითხეთ ეგე. რქვეს მას უბიათა მათ, ჩვენ და არა ვისი ჯერას მოკლა, რათა აღესრულოს სიტყვა იესოსი, რომელიც თქვა, დაუწყე და რომლითა სიკვდილითა ეგურებოდა მოსიკვდილ. ყველად უკვე შევიდა პილატე ტაძრად და შეხედა იესოს და რქვა მას, შენ ხარ ამ მეუფე? უბიათა რქვა მას იესო, შენ თავით ვისი მაგას, ანუ სიტყვათა გითხე შენთვის. მიუგო პილატე და რქვა მას, ნუ უკვე მე უბიაი ვარა, ნათესავთა შენთა და მღვდელმთავართა მოუცემი ხარ შენ ჩემ და რა გიქმნი ეს? მიუგო იესო და რქვა მას, მეუფება ჩემი არა ამის სოფლისაგანი არს, უკვე თუმცა ამის სოფლისაგანი იყო მეუფება ჩემი, სახურნიცა ჩემი იღწვიდეს შენთვის, რათა არამცა მივცე ღურიათა, ხოლო აც მეუფება ჩემი არა არს ამიერ სოფლით. რქვა მას პილატე, უკვე თუ მეუფე ხარ შენ? რქვა მას იესო, შენ თვრამე თუ მეუფე ვარ მე, ამისთვის შობილ ვარ და ამისთვის მოვივლინე სოფლად, რათა ვწამო ჭეშმარიტი. ყოველი რომელი ჭეშმარიტებისაგან იყოს, ისმინოს ხმისა ჩემისა. რქვა მას პილატე, რა იარ ჭეშმარიტება? და ვითარცა ეს თქვა, ყველად გამოვიდა და რქვა ურიათა მათ, მე არცა ერთისა ბრალს ამპოვებ ამისთანა, ხოლო არ შეულება თქვენი, რათა ერთი მიგეტეო თქვენ დღესასწაულსა ამას, გნებავს რათა მიგეტევნე თქვენ მეუფე ურიათა. ყველად უკვე გაატყუეს ყოველთა და წვეს, ნუ ეგე არამედ ბარაბა, და იყო ესე ბარაბა ავაზაკი. მაშინ მოიყვანა პილატე იესო და სტანჯა იგიდა, ერისაგანთა მათ შეძეს გვირგვინი ეკალთაგან და დაადგეს თავს ამისა და სამოსელი ძოწეული შემოსეს მას და მოვიდიან მისა და ეტყვენ მას, გიხაროდენ მეუფე ღურიათაო და სცემდეს ღვინისა. გამოვიდა უკვე ყველად გარე პილატე და რქვა მათ, აჰა გამოვიყვანო იგი გარე თქვენ და რათა სათრამე თუ მისთან არცა ერთი ბრალი ყოვე. გამოვიდა იესო გარე და ედგა ეკლესა იგი გვირგვინი და ძოწეული სამოსელი და რქვა მათ პილატე, აჰა კაცი იგი და ვითარცა იხილეს იგი მღვდელმთავართა და მსახურთა გაატყვეს და სქვეს, ჯვარსაცუ ეგე. რქვა მათ პილატე, მიიყვანეთ ეგე თქვენ და ჯვარსაცუთ, რამე თუ მე მაგისთანა ბრალს არ რასამპოვებ. მიუგეს უბიათა და რქვეს მას, ჩვენ ჯული გვაქვს და ჯულისა ჩვენისა ერთანა აც სიკვდილი, რამე თუ თავითვისი ძეთქთისა ვითარცა ეს მას სიტყვა ესე პილატეს უფრო შეეშინა და შევიდა ყველად მუმე ტაძრად და რქვა იესოს, ვინა ხარ შენ? ხოლო იესოს სიტყვა არა მიუგო მას. რქვა მას პილატე, მე არას მეტყვი, ანუ არა უწყი, არამედ ხელმწიფება მაქვს ჯვარც მაჩენდა და ხელმწიფება მაქვს განტოვება ჩემდა. რქვა მას იესო, არა გაქვს ხელმწიფება ჩემი არცა ერთი, უკვე თუმცა არა მოცემულიყო შენ და ზეგარდამო, ამისათვის მიმცემელსა ჩემსა შენ და უდიდესი ცოდვა იაქოს. ამის გამო პილატეს უნდა განტეობა მისი, ხოლო გურიანი იგი გადადეს და იტყოდეს, უკვე თუ ეგე განუტეო არა ხარ მოყვარე კეისრისა, რამე თუ ყოველი რომელი მეუფე იტყვი თავსათვისა სიტყვასა უგებენ კეისარსა. ხოლო პილატეს რა ეს მას სიტყვა ესე, გამოიყვანა იესო გარე და დაждდა იგი საფრთხეზე და ადგილსა მას რომელსაც აქვია ქვაფენი, ხოლო ებრაელები კაპათა და იყო პარასკევი პასკასა და ჯამი იყო მეექვსე. რქვა პილატე ურიათა მათ, აჰა მეუფე თქვენი? ხოლო იგი გააძევეს და იტყოდეს, აღიარებე და ჯვარსაცუ ეგე. რქვა მათ პილატე, მეუფე თქვენი? მე ჯვარს ვაცვალ. მიუგეს მღვდელმოძღვართა მათ და რქვეს, არა აგვივის ჩვენ მეუფე, გარდა კეისარი. მაშინ მისცა იგი მათ. რათა ჯვარს აცვეს, ხოლო მათ წარიყვანეს იესო და ეკიდა თვით ჯვარი თვისა და განვიდა ადგილ სამას თემისასა, რომელს არქვიან ებრაელებ გოლგოთა და ჯვარს აცვეს იგი და მისთან ასვანი ორნი ამიერდა შორის იესო და დასწერა პილატე ფიცარი და დასდვა ჯვარს ამაზე და იყო წერილი ესე: იესო ნაზარეველი მეუფე ხურიათა, ესე ფიცარი მრავალთა ხურიათა, აღმოიკითხეს რამე თუ მახლობელი იყო ქალაქსა ადგილსა იგისა და ჯვარს აცვეს იესო და იყო წერილი ებრაელებ და რომაელებ და ბერძულ. ეტყოდეს უკვე პილატეს მღვდელმთავარნი იგი ხურიათანი, ნუ დასწერ მეუფე ხურიათა, არამედ ვითარმედ მან თქვა მეუფე ხურიათა ვარ იმე. თქვა მათ პილატე, რომელი დავსწერე და ერისაგან თამათ, რომელთა ჯვარს აცვეს იესო, მოიღეს სამი სენი და განიქმნეს ოთხად ნაწილად, თითოეულმა ერისაგან მან ნაწილი, ხოლო კვართი იგი, რომელი იყო უკერველ ზეიდგამო ქსოვილ ყოვლად. თქვენს უკვე ურთიერთარს არა განვიხილოთ ეს, არამედ წინ ვიგდოთ ამასა ზედა ვისაცა იყოს, რათა აღესრულოს წერილი იგი: განიქმნეს სამოსელი ჩემი თავის ამათისა და კვართსა ჩემსა ზედა განიგდეს წილი ერისაგან თამათ ეს ეყვეს, ხოლო დგეს ჯვარს ამას თანა იესოსა დედა იმისი და დაიბდებისა მისისა მარიამ კლეოპასი და მარიამ მაგდალინელა, ხოლო იესო ვითარცა იხილა დედაითვისი და მოწაფე იგი, რომელი უყვარდა, წინაშე მდგომარენი თქვა დედასათვისა: დედა კაცო, აჰა ძეი შენი და მერმე მოწაფეს ამას თქვა: აჰა დედაი შენი, მიერი დგან წარიყვანა იგი მოწაფე მან თვისთან თანა. ამისა შემდგომად იხილა იესო რამე თუ ყოველივე აღსრულებულას და რათა აღესრულოს წერილი იგი თქვა: მწუხრისას გამომჭურჭელი ძვლისა სავსე და მათ ღრუბელი აღავსეს ზვლითა ამით უსუფსა თანა და დაადგეს ლელწამი და მიუპრეს პირსა მისა და ოდეს მიიღო ძმარი იგი იესოს თქვა: ესეცა წერილი აღსრულებულას და მიიდლიკა თავი და გამუტევა სული. ხოლო ურიათა მათ რამე თუ პარასკევი იყო, რათა არა დაადგეს გვამი იმისი ჯვარსაზე და შაბათამდე რამე თუ იყო დიდი დღე იგი შაბათის ამას კითხეს პილატეს, რათა წვიმი მათნი გამკეხნენ და გარდა მოიყვნენ. მოვიდეს ერისაგან იგი და პირველ სანი მას გამკეხნეს წვიმი და ერთი სამის ეგრეთვე, რომელი ჯვარს მოიყვნეს მისთანა, ხოლო მორავიდეს იესოსა და იხილეს იგი რამე თუ მომხდარიყო, არა გამოკეხნეს წვიმი მისნი, არამედ ერთმან ერისაგან მან ლახვით აუგმირა გვერდსა მისსა და მეხსოვლად გარდა მოხდა სისხლი და წყალი და რომელმან იხილა წამა და ჭეშმარიტად წამება მისი და მან უწყის რამე თუ ჭეშმარიტსა იტყსათა თქვენც აგიწმენეს რამე თუ იყო ესე, რათა წერილი აღესრულოს ვითარმედ ზვალი მისი შეიმუსროს და სხვა წერილი იხილონ, რომელსა იგი უგმირეს. დიდებას, უგრძელებასა შენს არ უფალო.